და ახლა ნიკა მელია არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. სხვათა შორის დღეს ბევრი რაღაცა ორაზროვანი რეაქცია მოყვა. დღეს თქვენის შეფასებას ვგულისხმობ, ზოგი ამბობდა, რომ ზოგმა არ მოგიწონათ თქვენ საქციელი და ზოგი პირიქით ტაშის მკვრელებიც ბევრი ყავდათ. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. მე არც ტაშის დაკვრისთვის ვიბრძვი და არც იმისთვის ვიბრძვი, რომ ყურადღება მივაქციო ადამიანებს, რომლებსაც ესა თუ ის ჩემს მიერ გადადგმული ნაბიჯი არ მოწონთ, ან არ მოეწონათ, ან არ მოეწონებათ მომავალში. რა თქმა უნდა, ვცდილობ გავითვალისწინო ადამიანების შეხედულებები, რეკომენდაციები, მაგრამ როდესაც ვარ დარწმუნებული და პირველ დღიდანვე ვიცი რისთვის ჩავერთვე ამ ბრძოლაში და ხედავ, რომ უბრალოდ ქვეყანას ხელისუფლება და ხელისუფალი არ მართავს და მართავს რეჟიმი, რომელიც თავიდან ბოლომდე დგას აი ამ ადამიანებზე, მართულ ადამიანებზე, ვისაც თავი მოუყარეს ევროკავშირის ოფისთან ქართულმა ოცნებამ ჩემი ევროკავშირის ოფისში შესვლის შემდეგ, როცა ვხედავ, რომ შენს მხარდაჭერს, შენს ამომრჩეველს, შენს თანამოაზრეს, მხოლოდ იმიტომ ჭრიან, მხოლოდ იმიტომ ჭრიან სახის არეში სასიკვდილოდ და უსწორდებიან ფიზიკურად, პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში, რომ ეს ადამიანები მშვიდობიანად გამოდიან საარჩევნო კამპანიის ფარგლებში და სურვილი აქვთ, რომ დაესწრონ სხვადასხვა სოფლებში, ქალაქებში გამართულ ოპოზიციის მიერ შეხვედრებს და იცი, რომ რო არა წარმოებული კამპანია, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, რო არა ის ბრძოლა, რომელსაც ჩვენ ვაჩარევთ, ეს ადამიანები არ დაჭრილები იქნებოდნენ, ხო? ჩვენ რო დამნებებულიყავით, ჩვენ რო კაპიტულაცია გამოგვეცხადებია, ჩვენ რო გვეთქვა, რომ კი ბატონო იყოს მურუციძე, მომდევნო 30 წელიწადი იყოს ბატონი გომელაური იყვნენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ხო, ეს ადამიანები განცდა, მაგრამ პასუხისმგებლობას ვგრძნობ, რომ ჩვენი ბრძოლით, რომელშიც ისინი ნებაყოფლობით არიან ჩართულები, სახით ჩხდებიან ხალხი. და მე არ შემიძლია მათ გვერდით არ ვიდგე. შემდეგ სტუმარი ზუსტად მე არ შემიძლია ამ ადამიანების გვერდით არ ვიდგე, იცით? დმანისში ჩავედი და ვნახე ხა მთელი საქართველო საუბრობთ ორ სასიკვდილოდ დაჭრილ ადამიანზე. მაგრამ მე იქ ვნახე პირადად ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად არიან სასტიკად ანგარიშგასწორებულები, რომლებიც აქციის მსვლელობისას ვერ გამოვიდნენ, არ გამოვიდნენ, იმიტომ მოერიდათ ვიდეოკამერების და ჟურნალისტების, რომლებიც აუცილებლად თხოვდნენ მათ კომენტარებს. ზოგს თავი შეხვეული აქვს, ზოგს თვალი ჩალურჯებული, ზოგს ცხვირი მოტეხილი. იცით? და ამ ყველაფერს ვხედავ, ვიცი რას აკეთებენ რუსთავში, ვიცი როგორ ძალადობენ და ვერ უნდა დავუშვათ ესეთი რაღაცა. მე ყოველ შემთხვევაში თავისი ნაკლოვანებებით, თავისი უპირატესობებით ეხა რა რომელი ჭარბობს ეხა საზოგადოებამ განსაზღვრა, მაგრამ ერთი რამ ვიცი ალბათ, მე არ ვთამაშობ ამ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ვარ ისეთი როგორიც ვარ. მე თავისუფლად შემიძლია ვიყო სხვანაირი. მე თავისუფლად შემიძლია ჩავუვარო ბატონ კობახიძეს გვერდი და თითქოს ვერ დავინახე. მე თავისუფლად შემიძლია ამ ადამიანს ტაში დავუკრა იმ ძალადობაზე, რასაც ბევრი სამწუხაროდ აკეთებს, ხო? შიშით, შანტაჟით თუ უგუნურობით, ეს სხვა საკითხია. მაგრამ როდესაც ვიცით, რომ ასეთი ძალადობის ფაქტები და აქტები ხორციელდება, ისიც ხომ უნდა გავიაზროთ, რომ ეს თავისით არ ხდება, უჩინ-მაჩინი არ აკეთებს ამას და არ აკეთებს უხილავი ხელი, ეს ხო დაორგანიზებულია, ვინ არის? ერთ-ერთი ადამიანი არის ბატონი კობახიძე, ერთ-ერთი, სამწუხაროდ ერთ-ერთი და არა ერთადერთი, რომელიც არქიტექტორია ამ ძალადობრივი დარბევების და აქტების, ხო? მაგრამ განსხვავდება, თქვენ წარმოიდგინეთ, ქართული ოცნების სტანდარტის გათვალისწინებითაც განსხვავდება ყველა დანარჩენი ქართული ოცნების ლიდერისგან. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაფერს კადრულობს და ამბობს, რომ თითქოს დმანისში დარბევა მოვაწყეთ ჩვენ, ანუ ოპოზიცია. ოკეი, გავიგე. არ მინდა ამ ქვეყანაში, მაქვს მე მგონი ამის უფლება და მოსახლეობამ განსაჯოს, ვინ როგორ იქცევა. ხო, აი ნიკა, თქვენ არ მინდა ასეთ სახელმწიფოში ცხოვრება და მივცეთ ამ ძალას ქვეყანა დაადუღოს და ქვეყანა დახუფოს, მოხუფოს და შანსიც კი დაეკარგოს ოდესმე განვითარების. კი ბატონო, ერთი კითხვა მექნება თქვენთან. აი თქვენ ახსენეთ რომ მე შემიძლია სხვანაირადაც მოვიქცეო, ხომ? ანუ მოვიქცე არ შევიმჩნიო კობახიძე, ვთქვათ რაღაცებზე თვალი დავხუჭო. ხო, აი კობახიძე მაგალითად ინტელექტში მოგიხსენიათ თქვენ რომ ანუ ხო ინტელექტი დაგიწუნათ ინტელექტი და აი როდესაც ასეთი ჯგუფური ანგარიშსწორებებია, ხო? პოლიტიკოსი ნიკა მელიას წინააღმდეგ ოპონენტი პოლიტიკოსი, ის როგორც პოლიტიკოსი ისე აღიქვავთ, აი გულწრფელად რომ მიპასუხოთ ამ კითხვაზე. ტრაგიზმი ამაში მდგომარეობს. აქაც გულწრფელად ვპასუხობ. მე არ უყურებ ამ ადამიანებს ბატონ კობახიძეებს და სხვებს როგორც ჩემს მოწინააღმდეგე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს ან ხელისუფლების წარმომადგენლებს ან პოლიტიკოსებს. არ არიან ესენი ჩემი ვიზავი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები. ნუ ჩამოყალიბებული ოლიგარქიული რეჟიმის ფარგლებში მოქმედი მოძალადეები არიან, ასე უყურებ. კი ბატონო, ეს შეიძლება თუ კი ვინმე მე ამაში ამ შეხედულებაში არ მეთანხმება, ჩვენ საერთო ენას ვერასოდეს ვერ გამოვნახავთ. მე ირაკლი კობახიძეში არ ხედავ პარტიის თავმჯდომარეს, რომელიც არის ქვეყნის მართვის ადავეებთან. მე ირაკლი კობახიძეში არ ვხედავ პარლამენტის წევრს. მე ირაკლი კობახიძეში არ ვხედავ საჯარო მოხელეს, არ ვხედავ ადამიანს, რომელიც პასუხისმგებლობას იღებს ქვეყნის სტაბილური და მშვიდობიან განვითარებაზე. ამ ადამიანში ვხედავ ძალადობას, ვერაგობას, ბოროტებას და ძალიან ვცდებით, თუ ვინმეს გონია, რომ თავდადების გარეშე, საკუთარი მხარდაჭერების გამხნევების გარეშე და იმ სიგნალის გაგზავნის გარეშე, რომ პოლიტიკოსები ჩვენ მზად ვართ პირველი დარტყმა მივიღოთ ამ რეჟიმს, კისერს მოუღრიცავს ქართველი ხალხი. არა, დიახაც, ვითვალისწინებ ჩემს პოზიციას, ვითვალისწინებ ჩემს პასუხისმგებლობას და მე არ მინდა რომ ხვალდაზე კიდე ვიღაცა მშვიდობიანი მოქალაქე იმისათვის რომ ბედავს მიიღოს მონაწილეობა შეხვედრაში, დაჭრან იარაღით, დაჭრან ცივი იარაღით. ხო, პასუხისმგებლობა არ მინდა უბრალოდ სადაც მაქვს შესაძლებლობა მინდა ვამხილო. მე არ ვუყურებ ამ პროცესს დღევანდელი გადასახედიდან. შეიძლება ფილოსოფიური პოლიტიკოსს არ უნდა ჰქონდეს გატაცება ფილოსოფიისკენ, მაგრამ ნუ ვცდილობ ყოველ შემთხვევაში მომავლის გადმოსახედიდან დავინახო პროცესები და ზუსტად მჯერა და ვხედავ, რომ ეს არის მომენტუმი ამ ქვეყნის განვითარების და ამ შანსს თუ გაუშვებთ, სახელმწიფოს დაეკარგება მინიმუმ მომდევნო 15-10 წელიწადი, რომ რაიმე სახით ერთი ნაბიჯი მაინც წინ გადავდგათ. კი ბატონო, მივიღებ და ვიღებ. შეიძლება ადამიანს არ მოეწონოს ამ ფორმა ან შინაარსი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ის ადამიანები მომიწოდებენ რომ იცით რა, ეს არ არის ჩემთვის მისაღები, რომელსაც არც ამომრჩეველი ყავს, არც ხარდაჭერი ყავს, არც თანამოაზრე ყავს. და მე ჩვენ, როდესაც ვიცით ეხლა სული დამეწვა ამ ადამიანს, როცა ვუყურებდი, რატომ გაუსწორდნენ ფიზიკურად, არავინ არ იცის და რატომ არავინ არ დაისაჯა. ვეუბნებით, ყელშიც რო არ იდენტიფიცირებული ადამიანები არიან, 19 ადამიანი ზონდერი იდენტიფიცირებულია. 19-ვე არა, ამაზეც მქონდა ელჩებთან საუბარი. არც პროკურორი ყავს ქვეყანაში, არც პოლიციელი ყავს, არც მოსამართლე ყავს. არც არანაირი სამართალდამცველი ქვეყანაში არ ყავს. ხედავ ამის ფონზე შენი თანამოაზრეები საავადმყოფოდან საავადმყოფოში გადაყავთ. იმიტომ რომ ქვეყნის ინტერესები სადარაჯოზე დგანან და მაპატიეთ ახლა. ჩაუარო გვერდი ამ ძალადობის მთავარ ერთ-ერთ სულისძე ჩამდგმელს, ისე რომ არ ვუთხრა ის რასაც ვფიქრობ მასზე, მე მაშინ არ ვიქნები მე მაშინ ვითამაშებ. მე ვარ ისეთი როგორიც ვარ, მე არ ვთამაშობ. და ასეთად ვაპირებ დარჩენას. მე შემიძლია ვითამაშო, შემიძლია ისეთი ურთიერთობა მქონოდა ამ მოძალადეებთან წლების განმავლობაში, რომ დაბადების დღეს არ გადაიხდიდე, ირაკლი კობახიძე რომ არ დავეპატიჟებიო. და არ შემემჩნია ყველა ის მანკიერება, რომელიც ჩვენს გარშემო ხდება. ძალიან ადვილია რა, ერთმა და ორმა გააკეთა ეს ყველაფერი. შემეძლო ტენდერები მოეგოთ ჩემ მეგობრებს, ამ ბრძოლაში არ გადავარდნილიყავით თავში, არანერვიულად ოჯახის წევრებს, მეგობრებს, ახლობლებს. ძალიან ადვილია. ამის სურვილი და დიდი იმედიც ხო ქონდათ ბევრ პოლიტიკოსთან მიმართებაში. მაგრამ პოლიტიკოსობაზე საუბარიც უხერხულია, უბრალოდ პოლიტიკოსობაზე თავს რო დებდე, პოლიტიკური პროცესი უნდა გქონდეს. რისთვის ვიბრძვით ჩვენ? ვიბრძვით, რომ პოლიტიკური პროცესი ნორმალურ კალაპოტში მოექცეს. რატომ გვინდა ვადამდელი არჩევნები? გვინდა ვადამდელი არჩევნები, იმიტომ რომ ჩატარდეს სამართლიან გარემოში. ეს კი კენჭისყრა, მოვიდეს კოალიციური მთავრობა, სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, თავისუფალი. პოლიციელი იყოს ნამდვილად პოლიციელი, რომელიც პატივს საკუთარ მუნდირს და კობახიძე მანქანაში რო ჩაჯდება. აი ამ სიხვდალის. დემონსტრაციის შემდეგ, რომელიც მან გააკეთა, თავისი თავი არ მოეწონა, როგორც ჩანს, გაბრაზებული სადღაცა ჩატში ჩაწერს, რომ ეხლა მელია არის შესული ევროკავშირის ოფისში და შევიდა და აბა თქვენ იცით ეხლა დაირაზმეთ, მიდით, ჩაქოლეთ, პატივი ვეცით, რა თქმა უნდა, კარ ჰარცელს, ხო? რა დაინახა მან დღეს? კარლ ჰარცელის რეკომენდაცია იყო, თხოვნა იყო, სანამ ვითარება არ განიმუხტებოდა, ჩვენ გავჩერებულიყავით მის ოფისში და გავჩერდით. მაგრამ კარლ ჰარცელმა რაც დაინახა, ბევრი რამ ქონდა ამ ადამიანს დანახული და არა მარტო მას, ძალიან ბევრ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს. მაგრამ ნუ ის რაც რაშიც დღეს დარწმუნდა, მე მჯერა რომ ამასაც ვერ წარმოიდგინე, არის დეტალები, რომელზეც ახლა მე საუბარი არ მინდა, ნაწილობრივ თქვენ ისაუბრეთ, მაგრამ ნუ თუ ქართულ ოცნებას გონია, რომ ამ ოფისიდან ჩვენ თუ გამოვიდოდით და ისინი თავიანთ დაგეგმილ სისულელეში მოიყვანდნენ და ამით ისინი დარჩებოდნენ მოგებულები, ძალიან ცდებიან. და ნუ აი რას ავარიდე, რა თქმა უნდა, ეხლა კარლ ჰარცელის თხოვნა იყო გასათვალისწინებელი, ხალხო. იქ იქნებოდა რა სისხლის ღრა, ხო? და რა, მეც უნდა მომეწოდებია, აი ვიქნებოდი ადამიანი, რომელმაც არ გაითვალისწინა ელჩის თხოვნა, ხო? და იქ არ ვიყავი მე და დიდი მადლობა ყველა ჩემ კოლეგა პოლიტიკური პარტიების ლიდერებს, იქ იყო ბადრი ჯაფარიძე, ბათო ქუთელია, ელენე ხოშტარია, სალომე სამადაშვილი. ადამიანებს ჰქონდათ კამპანიური შეხვედრები დაგეგმილი, მაგრამ ყველამ პატივით ვეცით კარლ ჰარცელის თხოვნას. მაგრამ ნახეთ, რამდენად გაუაზრებელ ნაბიჯებს დგამენ, აი დაუშვათ და არ გაგვითვალისწინებინა კარლ ჰარცელის თხოვნა და გამოსულიყავით. და რა აქ ნახავდით ეხლა ჩაქოლილ პოლიტიკოსებს და დღეს გვიან საღამოს რა ვითარება იქნებოდა სახელმწიფოში და ქვეყანაში. და ეს ყველაფერი საიდან მოდის? კომპლექსებიდან კობახიძეს. ეს არის ადამიანი, რომელიც ყველაფერს კადრულობს, გუშინ და საკუთარ მეგობარს ეძახის, რომ ხარ ვინც ხარ, ხარ კოკაინში ეძახის და ხარ რას არ კადრულობს, ხო? მათი ურთიერთობა, მაგრამ ფაქტი, სიმართლე ხო ერთია რა. ყველაფერს. მან ცირკი უწოდა, რადგან გახარი ახსენა. თავის პოლიტიკური ინტერესი. ანუ თქვენ დაპირისპირებმა მის ცისკრილზეც არა, ჩემო, ცირკი არა, ცირკი, აი რასაც გახარი ამბობს. ტრაგედია ის, რაც დმანისში ხდება. ტრაგედია ეს, რაც კოცხაში მოხდა. ტრაგედია ეს, რაც 20 ივნისს მოხდა. ტრაგედია ეს, რაც 5 ივლისს მოხდა. ხალხო, ან ვეგუებით, ან არ ვეგუებით და თუ ხართ თქვენ საკუთარ, ანუ ადამიანები, ვისაც ცირკად მიაჩნია ბრძოლა საკუთარი ქვეყნის ინტერესებისთვის და აპირებთ თეთრი ხელთათვანებით, რომ მხოლოდ გამარჯვებად გეტაყვათ, როგორ ბრძანდებით, აი იძალადეთ დმანისში, მხოლოდ ორი ჭრილობა მიაყენეთ მშვიდობიან აქციის მონაწილეებს, ნუ არა უშავს, შემდეგში ეს ყველაფერი აღარ გაიმეორებთ. თუ ასე აპირებთ რეჟიმის დამარცხებას, ხომ? ძალიან ცდებით. საქართველოს მოქალაქეს სჭირდება დანახვა პოლიტიკურ ლიდერში, რომ ის საკუთარი სიცოცხლის დათმობით არის. მე პირველ რიგში მე ამსიამოვნებს, ხო, მუდმივად ვიყო ქარცეცხლის ეპიცენტრში, ხო? მაგრამ სხვა გზა ან იბრძვი, ან არ იბრძვი. საშუალო არ გამოდის, მეგობრებო. არ გამოდის, ან იბრძვი, ან არ იბრძვი. ნიკა, აი ბრძოლასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, აი დღეს თქვენ როდესაც ხვდებოდით, მესმის, როდესაც ხვდებოდით ხომ თქვენ მაგალითად ელჩებს, ჰარცელს როდესაც შეხვდით, აი როგორი რეაქციები მოდის მათგან? მე მესმის რომ ყველაფერზე არ ისაუბრებთ, მაგრამ აი უყურეთ, როდესაც ჯგუფურ ანგარიშსწორებებზე გვაქვს სახეზე ყოველდღიურად ქვეყანაში, ხომ დღე არ გადის რომ ადამიანები პოლიტიკური ნიშნით ერთმანეთს ამ მწვავედ არ დაუპირისპირდნენ. ეს ასახვას პოვებს ჩვენი დასავლელი პარტნიორების რეპორტებში და რაღაცნაირად მათი რეაქცია იქნება უფრო მეტად მხისთი თუ არა. ჩვენი ვალდებულება, ვინც საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურები ვართ და ნუ მე თვითონ მერიდება, რომ ვინმეს პოლიტიკოსს ვუწოდებ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ნუ პროცესი ხო უნდა გიწყობდეს ხელს, რომ დაარქვა. ეხლა თუ საავადმყოფო არ გაქვს ქვეყანაში, ექიმი როგორ უნდა დაირქვა, ეხლა არ არსებობს ესე იგი ექიმი. თუ ეხლა პოლიტიკა აკეთებ და პოლიტიკური პროცესი არ არის, არანაირი პოლიტიკოსი ხარ, ხალხო. მორჩა რა, შემოვიდა უბრალოდ კრიმინალთა ჯგუფი, რომლებმაც მიიტაცეს სახელმწიფო, დგანა თავიდან ბოლომდე სპეცსამსახურებზე და ათამაშებენ საკუთარ ადამიანებს კამერებთან და ეძახიან მათ პოლიტიკოსებს, კობახიძეებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, კალაძეებს და ღარიბაშვილებს, ხო? არასოდეს ასეთი დიდი ყურადღება მიპყრობილი საქართველოში კარსმომდგარი არჩევნებისადმი, ჩემი განცდა, ჩემი ინფორმაცია, ჩემი ასე ვთქვათ, მყარი შეგრძნება თუ რას აკვირდება ესა თუ ის ელჩი, არასოდეს მსგავსი არ მქონია. ბამბაც კი იჩხრიალებს ამათ ხელში. ბამბაც კი იჩხრიალებს და დღევანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაარწმუნა. გაყალბდებაო არჩევნები? მეკითხებიან რიტორიკულად, აი რო გაყალბდეს, როგორ უნდა გაყალბდეს არჩევნები? თუ არჩევნები გამაყალბებინეთ, ასეთ შემთხვევაში გაყალბდება. არჩევნები არ უნდა გამაყალბებინეთ. იცით რა არის? წინა არჩევნების შედარება 2 ოქტომბერთან არ ბევრი ფაქტორი იყო, რომელიც ჩვენ წინააღმდეგ მუშაობდა, მათ შორის ოპოზიცია მთლიანად დაქსაქსული იყო. მთლიანად დაქსაქსული იყო სხვადასხვა კონსტრუქციით, რა თქმა უნდა, ყველა ქალაქში ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა კონსტრუქციით, ხო? არჩევნები ყალბდება იმდენად, რამდენადაც ჩვენ ვაძლევთ შესაძლებლობას. მე რაც შემიძლია გითხრათ არის შემდეგი, რომ თითოეული კომისიის წევრი, დამკვირვებელი და წარმომადგენელი და არა მხოლოდ უბანზე, საარჩევნო უბანზე იქნება 2 ოქტომბერს გმირი, რომელიც გამარჯვებას გამოუტანს საქართველოს და ისტორიას დაწერს. საიდან ვიცი? სასურველს რეალობად არ ვასაღებ. ამ ადამიანებთან მაქვს კომუნიკაცია. ეს ადამიანები განგებ დგამენ ამ ნაბიჯს. არ იქნება ადვილი საარჩევნო, არ არის ადვილი ხალხო ოლიგარქთან ბრძოლა. მიდი აბა ებრძოლე ლუკაშენკოს და ებრძოლე სხვადასხვა ქვეყნის ავტოკრატებს და დიქტატორებს. არ არის ადვილი. ჩვენ თუ იმის მოლოდინი გვაქვს, რომ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებაში ყოფნით დაიღლება და ერთშვენიერ დღეს პრესკონფერენციას მოაწყობს და დაგვიძახის და გვეტყვის ეხლა მომწკინდა მოყირჭებული მაქვს თქვენი ჩაგვრა და შანტაჟი და წავედი ახლა მე სახლში, თუმცა სახლშია ისედაც ხო? ეს არ მოხდება. ბრძოლა, გამარჯვება არ მოიპოვება ბრძოლის გარეშე. გამარჯვება არ მოიპოვება თავდადების გარეშე. არ მოიპოვება დამნაშავეების ხილების გარეშე და მაპატიოს ეხლა იმ ადამიანმა, ვისაც სკაბრეზული გამონათქვამი არ მოსწონს, რომელიც დროდადრო გაიპარება ხოლმე იმ ადამიანის მიმართ, რომელიც შენს თანამოაზრეს და მხარდამჭერებს ჭრის და სამართლყოფოში აწვენს ორი კვირით და ერთი თვით. მე ამასთან შეგუებას არ ვაპირებ და თუ კი ვინმე აპირებს, კი ბატონო, მათ მაგივრათაც ვიბრძვით. და ისინიც იქნებიან ბედნიერ საქართველოში მაცხოვრებელი მოქალაქეები. ბატონო ნიკო, ხომ არ გაქვთ ბოლო დეტალები სააკაშვილის გეგმებთან დაკავშირებით, რაიმე ახალი ხო არ იცით? მოკლედ და დავასრულოთ გადაცემა. არ ვიცი. მოკლე კითხვა, მოკლე პასუხი. თქვენს გადაცემებში იგი იღებს ხოლმე ხშირად მონაწილეობას, თავად ექნება შესაძლებლობა გააკეთოს განცხადება. მადლობა. მადლობა თქვენ პირიქით. მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი დღეს.